ევროპული სტანდარტების თვითმმართველობა და დეცენტრალიზაცია რამდენად პასუხობს საქართველოში მიმდინარე რეფორმა ამ მოთხოვნას და რა კეთდება საიმისოდ, რომ ჩამორჩენილი რეგიონები ეკონომიკურად და ინფრასტრუქტურულად განვითარდეს. თემაზე ეკონომისტი სტუმარია რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე თენგიზ შერგილაშვილი. ბატონ თენგიზ, მოგესალმებით. ბატონ თენგიზ, ახლა ხანს მედიასთან გამართულ შეხვედრაზე თქვენმა სამინისტრომ ის პროგრამები წარმოადგინა, რომელთა მიზანია საქართველოს 7 რეგიონის განვითარების ხელშეწყობა მაღალ ეკონომიკური პროცესების პროვოცირებით და ეფექტური საჯარო რეფორმების გატარებით. ამ მიმართულებით საქმიანობა სამინისტროსა და მთავრობას უკვე დაწყებული აქვს და რიგ მიმართულებებს დადებითად აფასებენ ევროპელი მონიტორებიც. კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, რა მიიღეს რეგიონებმა და კონკრეტულად რა შედეგებზე შეიძლება დღეს გავამახვილოთ ყურადღება. მოგესალმებით. მე უპირველეს ყოვლისა მეკითხათ, რომ ეს რეგიონული განვითარების პოლიტიკა მიმართულია არა მხოლოდ 7 რეგიონზე, არამედ ყველა რეგიონზე. შესაბამისი რეფორმები დაიწყო რამდენიმე წლის წინ. ჩვენ შევქმნილი შესაბამისი დოკუმენტები, მაგალითად დღეს ყველა რეგიონ საქართველოს უკვე განვითარების სტრატეგია და ყველა რეგიონს აქვს საშუალოვადიანი სამწლიანი სამოქმედო გეგმა. რასთავალია შემუშავდა სრული ციკლი სხვადასხვა განვითარებაზე ორიენტირებული პროექტების შერჩევის, განხორციელებისა. ამან მოგვცა საშუალება, რომ ჩვენ სუბიექტური გადაწყვეტილებები დაგვეყვანა მინიმუმამდე. სხვადასხვა ინსტრუმენტებია თავად ამ პროექტების დაფინანსებისთვის გამოყენებული. ერთხელ სამინისტროებს გააჩნიათ თავისი ასიგნეები და კონკრეტული პროექტები და მნიშვნელოვანი წყაროა რეგიონული განვითარების ფონდი და მუნიციპალური განვითარების ფონდი. ყურადღებას გავამახვილებდი რეგიონული განვითარების ფონდზე, რომლითაც ამ 4 წლის განმავლობაში, ბოლო 3 წლის ნახევრის განმავლობაში, ანუ წლევანდელი განაწილებული თანხების ჩათვლით დახარჯულია 720 მილიონ ლარამდე, დაფინანსებულია 2400-მდე პროექტი. მე ხაზს გაუსვავდი იმას, რომ მაგალითად საგზაო პროექტი ამ 2400-დან არის ადგილობრივი მუნიციპალური გზები დაახლოებით 1000 და ამ 1000-დან 820 ისეთია, რომელზეც საერთოდ არანაირი სამუშაო არ იყო ჩატარებული 20-30 წლის განმავლობაში. დაფინანსებულია პროექტები საბავშვო ბაღებთან მიმართებაში, შემილია სრული გადაჭარბების გარეშე თქვა, რომ რაც ბოლო 3 წლის განმავლობაში საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია და მშენებლობა ჩატარდა, არ ჩატარებულა მთლიანად თელეიპო საბჭოთა პერიოდის განმავლობაში, პირიქით ჩვენ ქონდა საბავშვო ბაღების რაოდენობების შემცირება და ასევე სოფლის წყალომარაგების პროექტები, რომელთა რაოდენობაც ძალიან მნიშვნელოვანია და აღემატება 250 და ასევე სხვა კონკრეტული პროექტები, რომელიც მიმართული იყო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას. მაგრამ აქ თავი არის ის, რომ ჩვენ შევქმნათ კომპლექსური განვითარების შესაძლებლობები. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანი არა მარტო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, არამედ ისეთი ინსტიტუციების შექმნა, რომელიც ხელშეუწყობს ადგილზე ბიზნესის, მცირე და საშუალო ბიზნესის, მათ შორის ტურიზმის განვითარებას. სწორედ ამიტომ ჩვენ ამ სხვადასხვა კომპონენტებისაგან შევიმუშავეთ კანონპროექტი რეგიონული პოლიტიკისა და განვითარების დაეგმის შესახებ, რომელიც ახლა სამთავრობო განხილვების სტადიაზეა, რომელიც გვაძლევს სხვადასხვა ინსტიტუციებს, დამატებით ინსტიტუციებს შექმნას სტრატეგიული და პროგრამული დოკუმენტების იერარქიას, ყველას ფუნქციას, რადგან განვითარება შეუძლებელია გაკეთდეს არ მხოლოდ მუნიციპალურ დონეზე, არ მხოლოდ ცენტრალურ დონეზე. აქ არის ყველა დონის ჩართულობა, მათ შორის სამხარეო ადმინისტრაციები, რომლებიც თა ეკონომიკური ფუნქცია დღეს ფაქტიურად ლეგალურ დონეზე არის ნულოვანი, მათი როლი უნდა გაიზარდოს, მუნიციპალიტეტების როლიც უნდა გაიზარდოს და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ამ კანონის მიღება და ის სტრატეგია, რასაც ჩვენ ევროკავშირთან თანამშრომლობის ფორმატში ვაკეთებთ, მათ შორის რეგიონული განვითარების აგენტოების შექმნა თითოეულ რეგიონში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საფუძველი, რომ ჩვენ არა მარტო აქ შევქმნათ ამ სისტემას განვითარების, არამედ შევძლოთ, რომ მოვიზიდოთ უფრო მეტი საგრანტო რესურსი ევროკავშირიდან შემდგომი განვითარების. ბატონ თენგიზ, ჩვენ საუბრობთ რეგიონულ განვითარებაზე. შესაბამისად, თუ გავითვალისწინებთ, რომ საქართველოსთვის დამახასიათებელია ძლიერი განვითარებული ცენტრი და ჩამორჩენილი რეგიონები, ამ უთანასწორობის აღმოფხვრა და თანაბარი პირობების შექმნა რამდენად მოხერხდა უკვე გატარებული სამუშაოების შედეგად და როდისთვის შეიძლება უკვე ხელშესახები შედეგები დავინახოთ? მე მითხრა გითხრათ, რომ უთანაბრობა ჩვენთან მრავალმხრივია. არსებობს დედაქალაქსა და რეგიონებს შორის, რეგიონებში ურბანულ დასახლებებსა და სოფლებს შორის, თავად რეგიონებს შორის, ანუ მრავალმხრივი არის უთანაბრობა ბარსა და მთა შორის და შესაბამისად პოლიტიკა სწორედ მიმართულია ასეთი ფოკუსებით. მაგალითად, ის რომ ჩვენ გადაწყვეტილების მიღება პროექტებთან და მიმართებაში 4 წლის წინ მიიღებოდა თლიანად ცენტრალიზებულად, დღეს მიიღება თითქმის თლიანად მუნიციპალურ დონეზე, მუნიციპალურ პროექტებთან მიმართებაში.
ქვეყანაში. ამან გამოაჩინა ის, რომ გაცილებით მეტი პროექტი კეთდება ადმინისტრაციული ცენტრებისგან მოშორებით სოფლებში, რადგან მოქალაქეების ჩართულობა გაიზარდა და საკრებულო ჩართულობა გაიზარდა. და რაში გამოიხატება მუნიციპალიტეტების დონეზე გადაწყვეტილების მიღება? გამოიხატება იმაში, რომ დღეს მაგალითად, აი ვინც არ უნდა მოინდომოს, რა ვიცი, ნებისმიერი თანამდებობის პირმა, რომ მოინდომოს, რომ სადღაც უნდა გზის გაკეთება. 4 წლის წინ ეს იყო იმას დამოკიდებული, რამდენად ის მოახდენდა ამის ლობირებას ცენტრალურ დონეზე. დღეს ეს აღარ არის. დღეს ამისთვის ეს პროექტი უნდა განიხილოს საკრებულომ, უნდა განსაზღვროს პრიორიტეტულობა, შემდგომ აისახოს სამხარეო სამოქმედო გეგმაში შესაბამისი კრიტერიუმებით ქულები მიენიჭოს, მერე უკვე გადმოვიდეს ცენტრში თუ ხდება კაპიტალური გრანტების გამოყოფა, ან თუ ადგილობრივი ბიუჯეტიდან, მაშინ ისევ საკრებულოს ბიუჯეტი, მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში უნდა აისახოს. ანუ მთლიანი პროცედურები იმდაგვარად გაიწერა, რომ სუბიექტურობის ხარისხი დადის მინიმუმამდე. ჩვენ კიდევ ვაპირებთ გარკვეული ცვლილებების განხორციელებას, კრიტერიუმები კიდევ უფრო მეტად დაუხვეწოთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად პრიორიტეტული პროექტები შევარჩიოთ. ეს რომ მოგესხსენებათ, რომ ჩვენ კომუნისტური პერიოდის შემდგომ ჯამში ძალიან დიდი ინფრასტრუქტურული დეგრადაცია განიცადა ქვეყანამ, განსაკუთრებით სოფლად, პატარა ქალაქებში და შესაბამისად ერთბაშად ამ ყველა პრობლემის მოგვარება შეუძლებელია. ჩვენ გვაქვს პრობლემები წყალმომარაგებასთან დაკავშირებით, გზებთან დაკავშირებით. ამიტომ პრიორიტიზაცია სწორი, ანუ სადაც ყველაზე უფრო მეტად საჭიროა, სადაც უფრო მეტ ბენეფიციართან არის დაკავშირებული, მეტი ეკონომიკური ეფექტი აქვს და შემდეგ ამის ასეთი პროექტების შერჩევის მექანიზმს დაუთმეთ ჩვენ ეს სამი წელი და მთავარია ერთი ასეთი ტიპის გადაწყვეტილებისა, როდესაც საქმე ეხება ადამიანთა ყოფით გარემოს, უნდა გადავიდეს მუნიციპალურ და სუბნაციონალურ დონეზე, მათ შორის გარკვეულწილად სამხარეო დონეზე, წინ ფასადზე, როცა საუბარია ცოტა მსხვილ ინტერმუნიციპალურ. და რო დავა კონკრეტოდ, ძირითადად რა პროექტებზე არის მოთხოვნა ადგილობრივი თვითმმართველობებიდან? მე მინდა გითხრათ, ასე ვთქვათ, პირველი სამეული ამ პროექტებისა დღეს პრიორიტეტები, ეს მათგან გამოკვეთილი ეს არის მუნიციპალური გზები, როგორც გრუნტიანი ასევე ასფალტირებული, მაგრამ მუნიციპალური მნიშვნელობის გზები, ეს არის წყალმომარაგების სისტემები, რომელზეც მნიშვნელოვანი რესურსები წავიდა სწორედ ცალკეულ სოფლებში წყლის სისტემების რეაბილიტაციაზე. ეს არის საბავშვო ბაღები, რადგან უფასო გახდა და ამის შემდეგ მოთხოვნა გაიზარდა და საბავშვო ბაღებზე არის ძალიან დიდი მოთხოვნა. ასევე ნაპირსამაგრებს გამოყოფდი, კულტურის და სპორტის ობიექტებს, ასე ვთქვათ, ძირითად ხუთეულს ამ მოთხოვნებისა გამოყოფდი. ადრე ამას მთლიანად აფინანსებდა ცენტრალური სახელმწიფო ბიუჯეტი და რეგიონში განსახორციელებული პროექტების ფონდი. ჩვენ წელს პირველად 5%-იანი თანადაფინანსება მოითხოვეთ მუნიციპალიტეტიდან, შემდგომ წლებში გაიზრდება როგორც მუნიციპალიტეტის საკუთარი შემოსავლები, ასევე თანადაფინანსების წილის მასალა. თანადაფინანსება რამდენი პროექტი არის დაფინანსებული ბატონ თენგიზ და რომელ რეგიონებში? სულ დაფინანსებულია 2000 მარტო რეგიონული ფონდიდან დაფინანსებულია 2500-მდე პროექტი ამ წლების განმავლობაში, ეს დაახლოებით 720 მილიონია. ამას ემატება ის სახსები, რომელიც მუნიციპალური განვითარების ფონდმა დახარჯა თითქმის ამდენივე, ოღონდ იქ ზოგი არის სესხის სახით, ზოგი გრატის სახით, და ამას ემატება რასაკვირველია ცენტრალური სამინისტროების მიერ განხორციელებული პროექტები. ანუ ჯამურად გასულ წელს, როდესაც მთავრობამ დაამტკიცა სამწლიანი რეგიონული განვითარების პროგრამა, ყველა ხარჯი, რაც რეგიონების მიხედვით იხარჯება, როგორც ცენტრის, ასევე მუნიციპალიტეტების მხრიდან, ჯამურად 2 მილიარდს აჭარბებს ამ სამწლიან პერიოდში. ბატონ თენგიზ, თუ თვითმმართველობებზე ვისაუბრებთ, მთავარი მაინც არის ის, რომ ცალკეულ ერთეულებს მიეცეს უფლება თავად განსაზღვრონ პრიორიტეტები და განკარგონ ფინანსური და მატერიალური რესურსები. შესაბამისად, როდისთვის მივიღებთ სრულ თვითმმართველობას და რა ხელისშემშლელი ფაქტორებთან გვაქვს ამჯერად საქმე? მე მინდა გითხრათ, რომ 2014 წელს თვითმმართველობის კოდექსი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა თვითმმართველობის დეცენტრალიზაციისთვის. ამას უნდა მოყვეს ფისკალური დეცენტრალიზაცია და ამ წლის 1 იანვრიდან უკვე საშემოსავლო გადასახადი მეწარმე ფიზიკურ პირთა, რაც არის მთლიან საქართველოში ამოღებული საშემოსავლო გადასახადის 15% უკვე მიემართება მუნიციპალურ ბიუჯეტებში. ჩვენ ახლა მუშაობთ, რომ 2017 წლიდანაც დამატებით მიემართოს შემოსავლები. ანუ ჩვენი ამოცანა რა არის? რომ დღეს მაგალითად რეგიონში განსახორციელებული პროექტების ფონდიდან მიდის 50000-იან პროექტებზე დაფინანსება და მიდის 5 მილიონიან პროექტებზე დაფინანსება. ჩვენ გვინდა, რომ მცირე მოცულობის პროექტების რესურსები და ავტონომიურობა მთლიანად ქონდეს მუნიციპალიტეტს და ცენტრი და კაპიტალური გრანტები გაიცემოდეს მხოლოდ მსხვილ პროექტებზე თანადაფინანსების სახით, ან ინტერმუნიციპალური მნიშვნელობის, როცა რამდენიმე მუნიციპალიტეტის საერთო ინტერესში ესეთ პროექტებზე. ჩვენ ფიქრობთ, რომ ის ფისკალური დეცენტრალიზაციის გეზი, რომელიც ჩვენ დავიწყდა, წელს დავიწყეთ, პირველად დაბრუნდა საშემო გარკვეული გადასახადის სახეობა მუნიციპალიტეტში 2008 წლის შემდგომ. არანაირი ნაბიჯი ფისკალური შემოსავლების დისკეთ არ იყო გაადგმული 2008 წლის შემდგომ. პირიქით იქამდე მოხდა ცენტრალიზაცია სრული ამ გადასახადების. ჩვენ გადავდგეთ პირველი ნაბიჯი წელს და ფიქრობთ, რომ შემდგომ ნაბიჯებს გადავდგავთ უკვე 17 წლიდან. ეხლა მიმდინარეობს მუშაობა ფინანსთა სამინისტროსთან, მათ შორის უცხო
საშუალო ექსპერტების ჩართულობით. ეს გარკვეულ რეგლამენტაციასაც მოიცავს, იმიტომ რომ არის საფრთხე გარკვეული, რომ გაიზარდოს მათი დაფინანსება და ეს უფრო მეტად გადაიქაჩოს, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციულ ხარჯებში და სწორედ აქედან გამომდინარე დამატებითი ფინანსური რეგლამენტაციის პარალელურად მიდის მუშაობა იმაზე, თუ რა პროცენტი შეიძლება დამატებით საშემოსავლო გადასახადიდან წავიდეს მუნიციპალიტეტებში და ამავდროულად უნდა მივიდეთ იმ დონემდე, როდესაც მუნიციპალიტეტებს აქვს ძირითადი საბაზისო ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარების შესაძლებლობა საკუთარი ბიუჯეტიდან, მაგრამ არც ერთი ქვეყანაში არ არის ისე, რომ მუნიციპალიტეტები დამატებით კაპიტალურ გრანტებს არიღებდნენ. ამავდროულად მე ხაზი გავუსვა ერთ მომენტს. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება. ჩვენ გვაქვს აღმოსავლეთ ევროპის გამოცდილება, სადაც სწორედ ევროპული საგრანტო რესურსები აღმოჩნდა გამსაზღვრელი ამ ინფრასტრუქტურის განვითარებაში და ჩვენ ერთი წხვით ვქნით ამ სისტემებს ქვეყნისთვის, მეორე წხვით ვქნით გარკვეულ ჭურჭლებს იმისთვის, რა თქმა შემდგომ წლებში მივიღოთ ის რესურსები, რომელიც დაგვეხმარება, რომ უფრო სწრაფად მოვახდინოთ ინფრასტრუქტურის თანამედროვე დონეზე განვითარებას. ძალიან დიდი მადლობა. თენგიზ შერგელაშვილი, ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე იყო ეკონომიკური დღევანდელი სტუმარი.